Hi. Тасо, რაღაც ჭორები მომდისდა. იმედი მაქვს იმ იდიოტი ქალივით და დედაჩემი ვით საქმის გარჩევას არაპირებ ისთან იმეგობრო. თქვენ ალბათ მისი ერთ-ერთი საყვარელი ხართ. თქვენც როგორ კარგად საუბრობთ. უბრალოდ ხომ გესმოდეს რომ ეხა მაგის დრო არა. რისი მაგის თქვი? რარი პაკელიანები ხართ? ნუცდი ჩემს ნერვებს თორე თუ გადამეკეთა. იცადე არ გადაგეკეტოს. მთელი თბილისის სათაყვანებელი მამაკაცი ხარ. არ მოდიხარ? ესე ურთიერთობას გუშლით მე და დაჩის როგორც ისინი გუშლიან? რა ურთიერთობას, გოგო? მომეცი 2 მილიონი დოლარი და სხვა სკავყვები. რამდენი? მოკლედ შეეგუე იმას, რომ ჩემი ვალიდან ვერასდროს ამოხვა. დიახ, მომაგოდე. მოკლედ გეტყვი. მე იშვიათად ვითხოვ რაღაცებს, მაგრამ რასაც ვითხოვ, ის აუცილებლად უნდა შესრულდეს.